ამასთანავე ახმედ მელაშვილთან დაკავშირებით, რომელიც მოიხსენიება თურქეთელი ქართველების ილია ჭავჭავაძე, ადამიანი, რომელსაც დიდი ღვაწლი მიუძღვის დღევანდელი თურქეთის რესპუბლიკის ტერიტორიაზე ქართული სათვისტომების ჩამოყალიბებაში, ქართველთა ეროვნული წარმომავლობის და ქართული ენის შესწავლა არ დავიწყებასთან დაკავშირებით, რომ მან ქართული ანბანის შექმნა მოინდომა თურქული შრიფტით და ვიღაცა მორჩია, რომ არსებობს სტამბულში ქართველ კათოლიკეთა მონასტერი, სადაც იქ ცხოვრობენ ქართველი ბერები და რომლებთანაც შეუძლია მას გაიგოს თურმე არსებული ქართული ანბანი და ენა. და მას ქართული ენა დამწერლობა, უფრო სამეტყველო ენა დახვეწილა, რა თქმა უნდა, შეასწავლა პავლე ანდღულაძემ. ახლა საინტერესოა ის, რომ პავლე ანდღულაძე იყო პაპაჩემის ძმა. ესენი იყვნენ 15 დედმამიშვილი, თვითონ პავლე იყო უმცროსი ძმა. პავლე, ესე იგი, დაიბადა 1905 წელში. 1921 წლის დეკემბერში იგი გაემგზავრა, წავიდა ბათუმიდან გემით სტამბულში, რადგან მას უნდოდა მიეღო რელიგიური განათლება და პავლემ, ესე იგი, წერილობითი ურთიერთობა ჰქონდა 1927 წლამდე. მაშინ რეპრესიების პერიოდში არ ვიცი რა მოხდა, როგორ მოხდა, ან აქედან რა მისწერეს, ან იქიდან რა მოსწერეს, ჩემთვის გაუგებარია. მე ბავშვი ვიყავი, რომ პაპაბებია გარდაიცვალენ და მეტი აღარ ვიცი მე არავისგან რაიმე დანაბარები. ჩვენ ვიცით ასეთი რამე, რომ ეს ადამიანი წავიდა, მოღვაწეობდა, ერთხან ყოფილა მეორე მსოფლიო ომის დროს პარიზში იყო და ისე როგორც ქართველი მღვდლები ეხმარებოდნენ ქართველ ტყვეებს, ხომ? აი ეს ადამიანიც მათ შორის ტრიალებდა. არ მინდოდა პაპაჩემის საფლავი დაკარგულიყო სტამბულში. ამ 6-7 წელს უკან ჩემი შვილები სამივე გავაგზავნეს სტამბულში, ჩავიდნენ მათ, მოიძიეს საფლავი. ამაში დიდი დახმარება გაუწია სიმონ ზაზაძემ იქა. და აი ეს სურათი, რომელიც არის ახლა, ჩემი შვილების გადაღებული სურათია, ჩამოტანილი სტამბულიდან იქა. სანთელიაუნთეს და თანაც განციფრებული იყვნენ, ისეთი მოვლილი იყო ეს საფლავი, რომ გაგვაკვირვაო თითქოს მზრუნველი ხელი, რომ არაკლია საფლავებს.